და ბატონ დავით, მადლობა ჩართვისთვის, საღამოშვიდობისა. Საღამოშვიდობის, მოგესალმებით, მადლობა მოწვევისთვის. ბატონ დავით, თქვენ ახლა გვერდდებით ლატვიის დედაქალაქიდან, სადაც ნატო საგარეო საქმეთა მინისტერიალი მიმდინარეობს. Რა სტატუსით იღებს საქართველოს ჩრდილოატლანტიკური საბჭოს სესიაში მონაწილეობას და რა საკითხები განიხილეთ მინისტერიალის ფარგლებში? Დიახ, დღეს საქართველომ უკრაინასთან ერთად მონაწილეობა მიიღო ნატოს საგარეო საქმეთა მინისტრების შეხვედრაში. ეს ფაქტი კიდევ ერთხელ ხას უსვამს იმ ძალიან მნიშვნელოვან თანამშრომლობას და პარტნიორობას, რომელიც ჩვენ გვაქვს ნატოსთან და ის, რომ დღეს მთელი დღის განმავლობაში ჩვენი ნატოელი პარტნიორები განიხილავდნენ სიტუაციას საქართველოში, სიტუაციას უკრაინაში, მთლიანად რეგიონში არსებულ გამოწვევებს და იმას, თუ როგორ შეიძლება უფრო ეფექტიანი რეაგირება ყველა იმ გამოწვევებზე, რაც აქტუალური არის დღეს ჩვენთვის და უკრაინისთვის და კერძოდ შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში იყო ერთ-ერთი მნიშვნელოვანი მთავარი ფოკუსი, რაზეც დღეს ნატოს წევრი ქვეყნის საგარეო საქმეთა მინისტრები საუბრობდნენ. მე მინდა აღვნიშნო, რომ ძალიან კაფიოდ გაიჟღერა დღევანდელ შეხვედრაზე იმ მნიშვნელობამ და საუბარი იყო იმ როლზე, რა როლსაც საქართველო ასრულებს შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსში. ჩვენი წვლილი არის მართლაც ფასდაუდებელი, ამას აღიარებენ ჩვენი ნატოელი პარტნიორები. ეს გაჟღერდა როგორც შიგნით მიმდინარე დისკუსიების დროს, ისე მათ საჯარო გზავნილებში და ერთხმად აღინიშნა, რომ აუცილებელია კონსოლიდირებული პოზიციები და ნატოს მუდმივი თანადგომა იმისთვის, რომ ჩვენ გავუმკლავდეთ იმ სერიოზულ გამოწვევებს, რომელიც მომდინარეობს თუმდაც იმ ოკუპირებული ტერიტორიებიდან და იმ მზარდი საფრთხეებიდან, რაც არის განპირობებული შავი ზღვის რეგიონში არსებული უსაფრთხოების სიტუაციით. აღსანიშნავია ასევე რამდენიმე მომენტი, რითაც დღევანდელი მინისტერიალი შეიძლება ითქვას, რომ იყო წარმატებული. პირველი ის, რომ ეს მინისტერიალი იყო განხილული როგორც მოსამზადებელი მომავალი წლის უაღრესად მნიშვნელოვანი მოვლენის, რაც არის დაკავშირებული 22 წლის ნატოს მადრიდის სამიტთან და მადრიდის სამიტზე აუცილებლად იქნება საუბარი საქართველოს და აუცილებლად იქნება საუბარი ნატოს ღია კარის პოლიტიკაზე. ამის თქმის საფუძველს მაძლევს მე სწორედ დღევანდელი დისკუსიები და ის ძალიან მრავალრიცხოვანი გამოხმაურებები, რომელიც დღეს ჩვენ მოვისმინეთ შიდა განხილვების დროს. ძალიან ბევრმა დელეგაციების უმრავლესობამ აღნიშნა, რომ აუცილებელია, რომ უკრაინა და საქართველო იყვნენ ასევე წარმოდგენილი მადრიდის სამიტზე და მადრიდის სამიტი იმითაც იქნება ჩვენთვის მნიშვნელოვანი, რომ იქ დამტკიცდება ნატოს განახლებული სტრატეგია 2030. რატომ არის ეს სტრატეგია მნიშვნელოვანი ჩვენთვის? პირველ რიგში იმიტომ, რომ ის იქნება ფოკუსირებული ღია კარის პოლიტიკაზე. მეორე, იმ თვალსაზრისითაც, რომ საქართველო უკვე ჩართულია ჩვენი ექსპერტები, ანუ ექსპერტულ დონეზე, არამხოლოდ ექსპერტულ დონეზე, არამედ ჩვენ აქტიურად თანამშრომლობთ ჩვენს ნატოელ პარტნიორებთან იმისთვის, რომ ჩვენი პერსპექტივები, ჩვენი მოლოდინები დავანახოთ როგორც პოლიტიკური, ისე პრაქტიკული მიმართულებით და ამ პრაქტიკული ინსტრუმენტების იმპლემენტაციის კუთხით, რა კონკრეტული ნაბიჯები არის გადასადგმელი იმისთვის, რომ ჩვენი ნატოსთან დაახლოების საბოლოო მიზნის მიღწევის პროცესში რაც შეიძლება დაჩქარდეს და ეს ყველაფერი იქნება თავმოყრილი იმ კონცეფციაში, რომელიც მომავალ წელს მადრიდის სამიტზე იქნება მიღებული და ჩვენ ამაში უკვე ფაქტიურად ჩართული ვართ. ეს ერთი. მეორე მნიშვნელოვანი მიმართულება, რომელზეც დღეს საუბარი იყო და მე ვფიქრობ, რომ ხელშესახები შედეგია ესეც დღევანდელი მინისტერიალის, გახლავთ ის ანგარიში, რომელიც დაამტკიცა დღევანდელმა მინისტერიალმა. ეს არის ანგარიში დაკავშირებული ასპირანტ ქვეყნებთან. საქართველო განიხილება როგორც ერთ-ერთი წარმატებული ასპირანტი ქვეყანა და ამ ანგარიში არის საუბარი, რა თქმა უნდა, ჩვენი პარტნიორი ნატოელი წევრის ქვეყნების ხედვებზე იმ პროგრესთან მიმართებაში, რა პროგრესიც აქვს საქართველოს ნატოში ინტეგრაციის კუთხით და ასევე არის შეფასებული ჩვენი მიდგომები და ჩვენი პოზიციები პრაქტიკული და პოლიტიკური ნაბიჯების გადადგმის კუთხით. ეს პრაქტიკა მრავალი წლის განმავლობაში
საქმე დაპაუზებული იყო და მე მიხარია რომ დღევანდელ მინისტერიალზე პრაქტიკულად განახლდა მსგავსი ტრადიცია, როდესაც ნატოელი პარტნიორები იღებენ სპეციალურ ანგარიშს ასპირანტი ქვეყნების ნატოში ინტეგრაციის პროგრესთან მიმართებაში და მე ვფიქრობ რომ ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ხელშესახების შედეგია. Და კიდევ ერთი მიმართულება, რომელზეც დღეს აუბარი იყო, ასევე ჩვენი წინადადებები და ჩვენი იდეები, რომელიც ჩვენ წარვადგინე ჩვენი ნატოელი პარტნიორების წინაშე, თუ როგორ ხედავთ საქართველოს პერსპექტივიდან პოლიტიკური და პრაქტიკული ინსტრუმენტების ერთობლიობას საქართველოს ნატოში ინტეგრაციის კუთხით. მე ვფიქრობ, რომ ძალიან წარმატებული მინისტერიალი იყო და რომელიც ჩვენ შეგვიძლია განვიხილოთ როგორც ძალიან სერიოზული ნაბიჯი ნატოს მომავალი სამიტის მომზადების კონტექსში და დარწმუნებული ვარ, რომ ნატოს მომავალი სამიტი, მადრიდის სამიტი იქნება მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი სწორედ ღია კარის პოლიტიკის თვალსაზრისით. ბატონ დავით, მინისტერიალის ფარგლებში გამართულ ორ მხრივ შეხვედრებზე მინდა კითხოთ, მათ შორის გამართა შეხვედრა სტოლტენბერგთანაც. რა საკითხებზე ისაუბრეთ მასთან პირისპირ შეხვედრისას? რა თქმა უნდა, ყველა ის თემა, რაც მე ჩამოვთვალე, იყო ჩვენი ორმხრივი საუბრების დღის წესრიგის მთავარი მიმართულებები. გარდა ამისა, კიდევ უფრო საგნობრივად და დეტალურად იქნა განხილული რეგიონში შექმნილი უსაფრთხოების სიტუაცია. მე მინდა ასევე ხაზი გაუსვა იმას, რომ შიდა დისკუსიების დროს და ორმხრივი შეხვედრების დროს ძალიან მაღალ შეფასებას აძლევენ ჩვენი ნატოელი პარტნიორები იმ როლს, რა როლსაც საქართველო ასრულებს თუნდაც სამხრეთ კავკასიის რეგიონში სამეზობლოში არსებული ესკალაციის ფონზე ამ ურთიერთობების მედიაციის მიმართულები და მაღალი შეფასება მიეცა საქართველოს პრემიერ-მინისტრის ინიციატივებს სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის სიტუაციის დეესკალაციის კუთხით. ასევე განხილული იქნა ჩვენი შეთავაზებები კონკრეტულად იმასთან დაკავშირებით, რომ თბილისი იქცეს სამხრეთ კავკასიაში ქვეყნებს შორის დიალოგის პლატფორმად, რაც ხელშეუწყობს რეგიონში საშუალოვადიან და გრძელვადიან პერსპექტივაში მშვიდობის შენარჩუნებას და სტაბილურობას, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ნატოელი პარტნიორობისთვის. გარდა ამისა, ორმხრივ შეხვედრებზე ყველა ის ჩვენი პარტნიორი ქვეყანა, ვისთან ერთადაც ჩვენ დღეს განვიხილავდით ნატოში ინტეგრაციის საკითხებს, უმაღლეს შეფასებას აძლევდა ჩვენს მონაწილეობას ავღანეთის მისიაში და იმ ფასდაუდებელ წვლილს, რა წვლილი შეიტანა ჩვენმა ქვეყანამ ავღანეთში გლობალური უსაფრთხოების გამოწვევის წინააღმდეგ ბრძოლაში. მე დღეს ჩემს გამოსვლაშიც აღნიშნე და ყველა შეხვედრაზე ვამბობდი, რომ ჩვენ ერთად შევედით ავღანეთში, ამ ოპერაციაში ერთად დავტოვეთ ავღანეთი და როგორც შესვლის დროს, ისე გამოსვლის დროს ჩვენ ვიყავით სოლიდარულები, ჩვენ ვიყავით მჭიდრო კოორდინაციაში ჩვენს ნატოელ პარტნიორებთან და თუნდაც ის წერილი, რაც ცოტა ხნის წინ მივიღე ასევე ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის მხრიდან, მან დღესაც მაღალი შეფასება მისცა იმ როლს, რა როლი ჩვენ შევიტანეთ ავღანეთის ოპერაციაში და ასევე შემდგომ უკვე გამოყვანის პროცესში, როდესაც თბილისი საქართველო იქცა ერთგვარ ჰაბად, როგორც სამხედრო ევაკუაციის დროს, ისე სამშვიდობო. გასაგებია ბატონ დავით, პრემიერის ბრიუსელში გამართულ, უფრო მე ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს ჩვენს თავსებადობას და ჩვენს როლს ნატოელი პარტნიორობისთვის. ბრიუსელში პრემიერის ვიზიტთან დაკავშირებითაც მინდა ვისაუბროთ. გამართა მაღალი რანგის შეხვედრები, მინდა შეაფასოთ ვიზიტი, რამდენად ნაყოფიერი იყო ირაკლი ხარიბაშვილის მიერ გამართული შეხვედრები. დიახ, პრემიერ-მინისტრის ვიზიტი ბრიუსელში იყო მართლაც უაღრესად შედეგიანი, ძალიან ნაყოფიერი. გამომდინარე იქიდან, რომ ამ ფორმატში ეს იყო პირველი, შეიძლება ითქვას, ისტორიული ვიზიტი, რადგანაც მოგეხსენებათ, რომ მას შემდეგ, რაც დაფუძნდა ასოცირებული ტრიო, განხორციელდა საგარეო საქმეთა მინისტრების ვიზიტი ბრიუსელში და ამას უკვე მოყვა უკვე თვისობრივად მაღალი დონის ვიზიტი პრემიერ-მინისტრების ფორმატში და უკვე შემდგარი მოცემულობა და ფაქტია, რომ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ამ ფორმატს აღიარებენ და ეს ფორმატი უკვე დამკვიდრებული ფორმატია და ის, რომ მისი დონე აიწია და პრემიერ-მინისტრების დონეზე მოხდა უკვე ეს ვიზიტი, განხორციელდა და ვიზიტის
ფარგლებში შედგა შეხვედრა უმაღლეს დონეზე სამივე პრეზიდენტთან, ევროკომისიის პრეზიდენტთან, ევროპული საბჭოს პრეზიდენტთან, ასევე ევროპარლამენტის პრეზიდენტთან. კიდევ ერთხელ ადასტურებს, თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებენ ჩვენი ევროპელი პარტნიორები ასოცირებულ ტრიოსთან ურთიერთობას. ძალიან ბევრი საკითხი იქნა განხილული, მათ შორის განსაკუთრებული აქცენტი გაკეთდა მომავალ სამიტთან მიმართებაში, რომელიც რამდენიმე კვირაში გამართება ბრიუსელში 14-15 დეკემბერს, და ჩვენ ეს ვიზიტი პრემიერ-მინისტრმა მაქსიმალურად გამოიყენა იმისთვის, რომ უმაღლეს დონეზე დააფიქსირებინა ჩვენი მოლოდინები, რა მოლოდინები გვაქვს ამ სამიტთან დაკავშირებით. და ყველა ერთმანეთ აღიარებს, რომ ეს სამი ქვეყანა, რომელიც არის უაღრესად პროგრესული, წინწაწეული, ასევე ამ სამ ქვეყანასთან მიმართებაში საჭიროა ადეკვატური ნაბიჯების გადადგმა ევროკავშირის მხრიდან. დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. საგარეო საქმეთა მინისტრი დავით ზალკალიანი პასუხობდა ქრონიკის შეკითხვებს.